ძვირფასო მაყურებლებო, სტუმრებო, არხის გამომწერებო, მოგესალმებით ყველას. დღეს მე სტუმრად ყავს ყოფილი ეჰოვას მოწმე დავით გორგილაძე. გამარჯობა დავით. გამარჯობა გურა. მოგესალმები, მოგესალმები ჩვენს მაყურებელს ყველას. არა მარტო ყოფილი ეჰოვას მოწმეს. აი დღეს ეჰოვას მოწმეები რო არიან, დარწმუნებული ვარ და ვიცით რომ იყურებენ. იმათას მივესალმებ. მათგან განსხვავებით, ჩვენ ყარგოსტამები, მე მივესალმებ. ძალიან კაი. პირველ რიგში მადლობა დავით, რომ გამოყავი დრო, შენი სურვილი იყო, რომ შენი გამოცდილება გაგეზიარებინა ჩემი არხის მაყურებლებისთვის. ადამიანები ინტერესდებიან თუ რატომ ტოვებენ იეჰოვას მოწმეები ამ ორგანიზაციას, ზოგი თავისინებით ტოვებს, ზოგს რიცხავენ ორგანიზაციიდან და საერთო ჯამში ძალიან ბევრი ადამიანი დღეს აღარ არის იეჰოვას მოწმე და ბევრ მათგან სურვილი აქვს, მე მაქვსია რესპონდენტების, რომლებიც მზად არიან ინტერვიუს მოსაცემად, უბრალოდ დროის ამბავია, მეტი არაფერი და აი დღეს დადგა ის დღე, რომ მინდა რომ დღეს შენ გამოკითხო დეტალები და შენი ამბავი ძალიან საინტერესოა ჩემთვის ერთი მხრივ იმიტომაც, რომ აი სხვა იეჰოვას მოწმეებისგან განსხვავებით შენ საკმაოდ დიდი ხნის წინ წამოხვედი მაგ ორგანიზაციიდან და რანაირად მოხდა შენი წამოსვლა, რანაირად მოხდა გარიცხვა, აი მინდა რომ გამოკითხო ყველაფერი და მოდი პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, აი როგორ მოხდი იეჰოვას მოწმეების ორგანიზაციაში პირველ რიგში, მოდი ეს მოგვიღები. რა თქმა უნდა, ცოტათი განსხვავებულია ჩემი ისტორია, იმიტომ რომ ახლა უმეტესად ვინც მინახავს შენთან სტუმრები, ყველა თითქმის ბოლოსლები და შეიძლება იყოს 2-3 ან 5 წელი და ჩემ შემთხვევაში არის უკვე თითქმის 22-23 წელი, ახლა ზუსტად თარიღი და ეს არ მახსოვს, იმიტომ რომ დიდი დროა გასული, არც ვაცხოვრებ მაგას ყურადღებას. მაგრამ ამ ბოლო დროს მოიტანა ეს ყველაფერი იმან, რომ შენს ვიდეოს უყურებდი ახლობით წელიდან ნახევარი, 2 წელს უკან, მაინტერესებდა თან სხვა ასე ვთქვათ ინფორმაცია, მაშინ მოგიხსენება ინფორმაციული ვაკუუმი იყო და ბევრი რაღაც შეიძლება ასე ვთქვათ ძნელად შესაძლებელი იყო, დღეს უკვე აღარ არის ეს პრობლემა და მადლობა შენ იმისთვის, რომ პირველ რიგში მე დამეხმარე იმ ყველაფერში, რაც ასე ვთქვათ იმ ამ წლებმა მე ტკივილი მომაყენა რა. იმიტომ რომ ბევრისთვის გარიცხვა არის მტკივნეული, ბევრად მტკივნეული, მაგრამ ჩემ შემთხვევაში გარიცხვა იყო იმდენად მტკივნეული, რამდენადაც ეს შემდგომ წლები რაც მე გავიარე რა. მე ეს ყველაფერი დაიწყო შორეული, ახლა თიქნებოდა 97 წელი, 1997, იმიტომ რომ მამაჩემი არის უხუცესი, ჩემი ოჯახი არის იეჰოვას მოწმეები, მშობლები, დები, რა თქმა უნდა, და საერთოდ წამოვიდა ჩვენი ისტორია იქედან, რომ მე აჭარაში მოგეხსენებათ ყველას, ბერმაიცის, რომ ადრე განსაკუთრებით ბევრი მუსლიმანური ოჯახი იყო რა. მეც მუსლიმანურ ოჯახში გავიზარდე. Ну, რა თქმა უნდა, ეს ჩემი სურვილი არ იყო, იქნებოდი ალბათ 7-8 წლის ან 9 წლის. არც არავის უკითხავს შემთხვევაში. შემდეგ მოხდა ისე, რომ მამაჩემი დაესმა იეჰოვას მოწმეს, ახლობით იქნებოდა 1992-93 წელი რა. შეიძლება 94 წელი იყო. ერთ-ერთი იეჰოვას მოწმეს მოინათლა, შემდეგ დედაჩემი მოინათლა ცოტა ხნის მერე და მოვიდა ალბათ დრო იმისი, რომ დაეხვა ჩემთვის შეკითხვა რა. შეკითხვა იყო, პირველი შეკითხვა მახსოვს კარგად, აი დავით რას იძამ, მზად ხარ, შეგიძლია რომ დაიწყო წიგნის შესწავლა და პიროვნების სახელი მითხარა, ამადან პიროვნებას ან ხა სახელს არ ვიტყვი. Да иго убралот чемсган ай морიდება морიდებით უთხარი თანხმობა რა, იმ ვარის მარ მინდა, ай შიში და რამით არ ყოფილა, იმიტომ რომ უბრალოდ არ მინდოდა რომ რაღაცა ასე ვთქვათ
გული მეტკინა მისთვის ან უხერხულ იმაში ჩამეგდორა და დავეთანხმე რა, დავიწყე შესწავლა თავიდან სხვათა შორის არც თუ ისე ცუდად მივიღე ეს ყველაფერი. შემდეგ მოხდა ნათხოვა. ნათხოვის შემდეგ დავით, რამდენი წლის იყავი იმ დროს დაახლოებით თუ გახსოვს? დაახლოებით ვიყავი. როცა შესწავლა დაიწყე, სანამ მოინათლებოდი? კი, დაახლოებით იქნებოდი 14 წლის, რა. მახსოვს კარგად, იმიტომ რომ კარტატეხის ასაკში ვიყავი, მოზარდი ვიყავი და ეს ყველაფერი, რაც იმ დროსაც გავიარე, ისიც კარგად მახსოვს, რა. აი სადღაც ამ წლებში 22-23 წელში შვალეთში არ მახსოვს რა ხდებოდა, ეხლა ბევრი რაღაცა. მაგრამ ის კარგად მახსოვს. აჰა. შემდეგ მოხდა ისე რომ ვინათლე. არც ისე წარმატებულად, მაგრამ საქადაგოდ დავდივით, ქადაგებდი, თქვათ იქ იყო 5 წუთიან თემებს მაძლევდი, ამზადებდი. აჰა. ასე ვთქვათ, თემებითაც გამოვდიოდი. გაგზელდა ეს დაახლოებით 2-3 წელი, მაგრამ შემდეგ ეხლა მოგეხსენება ყველა ახალგაზრდის ცხოვრებაში, მithumetes გარდატეხის ასაკში და იმ წლებში როგორც ნელღავი, არის მომენტები, როდესაც უკვე ადამიანს სხვა ინტერესები, ასე ვთქვათ, სხვა რაღაცები ზიდავს უკვე ეცვლება აზრი, გონება, ყველაფერი და ეს მოხდა ჩემ შემთხვევაში რა. უკვე ხედავ რომ მე სხვა რაღაცა მინდა რა, ეს რაღაცა არაა ჩემი. შინაგანაც ამოვიდა რა. აჰა. და ახლავე თვითონ არ მახსოვს, რომ სადღაც 3 წელი, ასე ვთქვათ, ვიყავი რა. და შემდეგ ასე ვთქვათ, აღარ დავდიოდი არც საქადაგო, არც თემებს ამზადებდი, კრებაზეც იშვიათად მივდიოდი უკვე, იმიტომ რომ არ იყო ჩემთვის საინტერესო. და მოგეხსენება ახლა ირაცაობრებში მაგშინთან ამბავენ რომ ისეთ იმაში ვარ გაზრდილიო ოჯახში, ასე ვთქვათ, აი ისეთ ურთიერთობებში რომ სულ ყოველთვის ერთად ოჯახი ერთად ვთქვათ საბილობდი, საღამო იყო თუ мама გვიან მოვიდა და ვაინც ველოდებოდით, ერთად დავდებოდით, სამე თუ წავიდოდით ყოველთვის ერთად და ეს ურთიერთობები ქონდა რა და ამ ყველაფრის მერე უკვე რომ უკვე ვთქვათ გარიცხვა გარიცხვა იმდენ გარიცხვას ველოდებოდი სხვათა შორის მეთქი ერთი სული მქონდა როდის გამრიცხავდნენ რა, იმიტომ რომ დავისვენო რა ეს ვიცი ერთხელ დაგიპარებენ იქ უწესები და აჯდები და თანაც რო არ შემონე საუბარი არც გაინტერესებს იმ თემაზე საუბარი, ასეც გესაუბრებიან, მინდოდა რომ დროზე დამთავრდეს რა. უბრალოდ ერთადერთი მომენტი მქონდა ის რომ აი ვიცოდი რომ ტკივნეული იქნებოდა თქვა ჩემი მშობლებისთვის პირველში დედა ჩემისთვის ეს მომენტი. და ასეც მოხდა. იმიტომ რომ ის ყველაზე მეტად განისადა ეს მომენტი იყო დედა ჩემი, მაგრამ მე ვერ შევსვიდი ვერაფერს, იყო შემდეგ ცდელობები, ამის შემდეგ სხვათა შორის არც თუ ისე ხშირად, მაგრამ ყოფილა მომენტები რომ ხანდახან მივდიოდი კიდეს კრებებზე. შემდეგ ოჯახი როცა შევქმნი, იყო მომენტები, როდესაც ჩემი ცოლი წასულა კრებაზე, რო უთქვიათ რა, ხო არ შეგიძლია რომ წამოხვიდე შენთან ერთად კრებაზე, მაგრამ ეს ჩემი ცოლი მიდიოდა იმისთვის, ან მე მივდიოდი იმისთვის, რომ მის ურთიერთობები არ გამეფუჭებინა და მაქსიმალურად ვრთხილობდი, იმიტომ რომ ჩემთვის ოჯახი იყო მაინც უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე სხვა დანარჩენი. მოგეხსენება ახლა გარიცხულთან ძალიან შეეთად აქვს ურთიერთობა. სხვას მithumetes საერთოდ არ აქვს, რა და ოჯახის წევრებს ძალიან ისე რა. ისეთ შემთხვევებში ხო ხოლმე ახლა სუფრაზეს უკვე ერთად აღარჯდებოდი, ჩემთან ერთად აღარც კი ჭამდნენ, თქვა იყო და ერთ სახლში ვცხოვრობ, წარმოიდგინე ახლა და როგორი არის, თქვა ახალი წელია, დაბადების დღეა, მეგობარი მოდის, მაგაცი მოდის, ნათესავი მოდის. აგერ გვერდით ოთახში შენ თუ მას მიიღე იქ ჭამში ტეიპოთ როგორც კიდე აღნიშნო და აქეთ მეორე ოთახში შენ ოჯახის დანარჩენი წევრები რომელსაც არ შემოვნეთ ეს ყველაფერი და ეს იყო ჩემთვის ცოტა მტკივნეული და მიუღებელი და სხვათა შორის დღესაც მე რო ახლა იქ არ ვცხოვრობ ბათუმში 2008 წლის მერე ვცხოვრობ თბილისში
ერთ-ერთი მიზეზი, ან მთავარი მიზეზი არის ეს. მე ასე ცხოვრება უბრალოდ არ შემიძლია რა. არ შემიძლია იმ პირობებში ცხოვრება, რომ ვერ წარმომიდგენია ჩემი მშობლები, დედმამიშვილები მყავდეს გვერდით, ერთ სახლში ვიყოთ. იქ მიუხედავად ახლა ბავშვების არიან უკვე, პატარა ბავშვები. წარმოიდგინე ახლა მე რო ჩემ შვილებთან, ჩემ ოჯახთან ერთად იქ რაღაცებს აღნიშნავდი, თქვა, არ აღნიშნულობა ახლა რომელი დღესასწაული იქნება. ეგეთ მეორე მხარე წარმომიდგენია მათ ადგილზე თავი. იმიტომ რომ ეს ფიქრები მე ხომ აწუხებ და თქვა, რაც მე ვიცი რომ ეხლა იმ ბავშვებს შეაწუხებს, რომ წამოიზებიან ნელა, ისინი ბევრ ამაზე დაფიქრდებიან, ჯერ პატარები არიან, მე ხდებიან. ახალი წელი რო იყო და მე რო ლოგიში ვიცეკი, თქვა, კი არ მეძინა. უბრალოდ ვიცეკი რა დამაძინებდა. მაგრამ მე ხომ მინდოდა რომ ყველა ერთობოდა გარეთ, ყველა აღნიშნავდა, დაბადების დღე იყო თუ რამე სხვა დღესასწაული იყო. მაგრამ ეს ყველაფერი ნენელა ნენელა სხვათა შორის ძალიან გამიჭირდა. და წარმომიდგენია ბევრი მანდილოსნის და ბევრი ქალის მდგომარეობაში შორსულვა რა, ჩემი ასე ვთქვათ ფიქრებით, შორსო წავსულვა, იმიტომ რომ მე კაც მამაკაც რო გამიჭირდა ამ ყველაფრის გადატანა, ატანა. წარმომიდგენია ვთქვათ ასე ვთქვათ სოციალისტების ადამიანები და ეს ქალბატონები. მეთუმეტე შეიძლება იყოს იქ 18 წლის, 20 წლის გოგო იყოს, რომელსაც იმ მომენტში ჭირდება იმ ოჯახის რელიგიური დგომა და არ ყავს. მაგრამ ასეა თუ ისე დავძილი რა ეს ყველაფერი. იყო მომენტი, შენთვისაც მითქვამს პირად საუბრებში, იყო მომენტი, რომ და გამიმეორებ ახლა რომ აფურებელმა აიგოს, რომ დაბრუნებაც კი მინდოდა. სხვათა შორის, სანამ შენს ვიდეოებს დავიწყებდი მე ყურებას და მოსმენას, აი ეგ პერიოდები იყო რა, რამოდენიმე თვით შეიძლება ადრე ყოფილიყო რა, დაბრუნებაც კი მინდოდა. ერთადერთი მიზეზით მხოლოდ რა, რომ ის ფიქრები მქონდა, სანამ ასე თქვა ჩემი მშობლები ცოცხლები იქნებიან, მანამდე ცოტათი მაინც კიდე შევეცდები რამეთი გავახარო და ის ურთიერთობა შევინარჩუნო რა. ერთადერთი მიზეზი, რისთვისაც მე თორე დანარჩენი არაფერი არ მაინტერესებს რა, იმიტომ რომ ჩემთვის დღესაც და ალბათ კი არა, ასე არის ყველა ნორმალური ადამიანისთვის, არის პირველი ოჯახური ურთიერთობა, შემდეგ მეგობრები, ნათესავები და ასე შემდეგ, თანამშრომლები და არის ყველა, ხო, მაგრამ პირველი იწყება ოჯახიდან. ოჯახური ურთიერთობა, როდესაც არ არის მყარი იმ მშობლებთან, დედმამიშვილებთან, მე რო უკვე ცოტა ძნელია რა. ახლა ვისაც აქვს გამოცდილი, სხვათა შორის მე რაც მომისმენია შენთან ინტერვიუებში, ბევრ ასე ვთქვათ ყოფილი ეჰოვას მოწმეს ეს გადაულახია და ზოგ შეიძლება დღესაც კი აწუხებს ეს ტკივილი. და სხვათა შორის ის პერიოდი იყო ზუსტად გიორგი გაბიდაურის, ის რომ მოვისმინა პირველად სიტყვები, ვიდეო, აი რო უსმედი, ასე მეგონა, მევლაპარაკობ მეთქი რა და ჩემ სათქმეს ლაპარაკობ. მივწერე კიდე შევეხმიანე, დარწმუნებული ვარ რომ ბევრი ასე ვთქვათ ტკივილიანი დღე გადაიტანა, მაგრამ საბოლოო ჯამში კარგი ის არის რომ თავისუფლები ვართ, თავისუფლები ვართ იმ ყველაფრისგან, რაც ასე ვთქვათ მთელი ამ ხნის განმავლობაში გვაწუხებდა. კი, საინტერესო მომენტები აღნიშნე დავით. რა მაინტერესებს იცი, აი ყველაზე მეტად შენ ახსენე, რომ ძალიან მტკივნეული პროცესი იყო ეს საერთოდ გარიცხვის შემდეგ, იმიტომ რომ ოჯახთან ურთიერთობები დაინგრა, ხო? იმიტომ რომ შენ მათ იდეოლოგიას და მათ რელიგიურ შეხედულებებს აღარ იზიარებდი და ამის გამო ოჯახის წევრებმა გაგრიყეს და იყო ისეთი ადამიანები იეჰოვას მოწმების კრებაში, რომლებმაც ფარულად მაინც თუ გააგრძელეს შენთან ურთიერთობა რაიმე ფორმით, თუნდაც SMS-ებით ან რაიმეთ. არა, ერთი ადამიანის კი არ ყოფილა, ეგეთი ერთადერთი ადამიანი იყო უბრალოდ, მე მაინც არ ვიტყვი მის სახელს და გვარს, ისის თბილისში ერთადერთი ადამიანი, რომელიც
მესაუბრებოდა, იცოდა რომ მე ქართული ვიყავი და მესაუბრებოდა რა. ერთადერთი ადამიანი. მეტი ჩემ ცხოვრებაში ეგეთი არავინ არ ყოფილა. იყო მომენტები, როდესაც თქვათ ბათუმში არა, თბილისში. იმიტომ რომ ბათუმში ახლა ეხლოს მოხდება თითქმის ყველა მისნადა რა. თბილისში საცხოვრებლად როგორ მოვედი. მოხდა ეს რამოდენიმე ჯერ, სამი მომენტი მაინც იქნებოდა რომ გავიცანი ეხლოს მოხდები. რაღაც თემა მან ცოტათ საქმე დაგვაკავშირა ერთმანეთს, მაგრამ მათ არ იცოდნენ რომ მე გავიცხოვრე რა. რაღაც მოკლე დრო, ვთქვათ, რამოდენიმე კვირა რო გაგზელებოდა ეს ურთიერთობა, საუბრები და მომწონდა მე ასე ვთქვათ, ურთიერთობა, მე ხო ვიცოდი რომ იქავას მოწმე იყო, მაგრამ ზნობდი რომ ადამიანი არის, აი დადებითი რა, და ჩემთვის მისაღები. მაგრამ როდესაც მოვიდოდა ის მომენტი, როცა უკვე მე უნდა მეთქვა ის ერთი გადამწყვეტი სიტყვა, რომ მე ყოფილი ასე ვთქვათ, იქავას მოწმე ვარ, კარისხული ვარ, აი თავდებოდა ყველა. და ბოლო მომენტი მახსოვს ძალიან კარგად რა, ბოლო ესეთი შემთხვევა. ნახევრად ორი წლის უკან, ორი სამი წლის უკან იქნებოდა. ძალიან კარგი ადამიანი, რამოდენიმე ხანი ასე ვთქვათ, ურთიერთობა ჰქონდა, მეგობრობდით, ევრამეზე ვსაუბრობდი სხვათა შორის. და უბრალოდ არ მინდოდა, ვიცოდი. ვიცოდი, მაგრამ მაინც გულის პუნქტულ შადრაც 1%-ს მაინც ვიტოვებდი, რომ ეგება მოხდეს ის, რასაც მე ასე ვთქვათ, არ ვფიქრობ რა. ხოდა ბოლოს მაინც ფრთხილად, მაგრამ მაინც ვუთხარი, რომ აი ოხედა რა კარგი ურთიერთობები გვაქვს. ნებისმიერ თემაზე რა კარგად ვსაუბრობ. ჩემთვის მისაღები და კარგი ადამიანი ხარ და ძნობ რომ შენთვისაც იგივენაირად რა. შათაშორის ნაზე ავსაუბრობდით ასე ვთქვა, როგორც ასეთი რომ ჩავთვალე რომ საათებს იწერდა ჩემთან და ქადაგებდა. აი წარმოიდგინე ადამიანური ურთიერთობა ჰქონდა რა. ხო და ბოლოს რო ვუთხარი მახსოვს მისი სახე რა. ბოლოს რო ვუთხარი რომ მეთქი ეხლა მე შენ ამ ყველაფრის მერე მოხედა რა კარგი ურთიერთობა გვაქვს, მაგრამ ერთ სიტყვას გეტყვი მეთქი და აი აქვე დაამთავრებ ყველაფერს რა. მიყურებს, არც კი უკითხავს, რა უნდა მითხრა რა, მიყურებს და უთხარი რომ მეთქი ასე და ასე გარიცხული ვარ, მოკლედ ეხოს მოწმეთ, წავიდა და წავიდა, რამოდენიმეჯერ ჩაივლი და ამოივლი და იქ სადაც მე ვიყავი, სადაც ავიცანით ერთმანეთი, მაგრამ აი გამარჯვებაც კი არა. ამ ყველაფრის მე სხვათა შორის მე რამოდენიმე წლის უკან, 10 წელი იქნება ალბათ, მეტიც იქნება, რომ ვეუბნებოდი აი ის მიდგომები, რა მიდგომებიც ჰქონდათ გარიცხულებთან მიმართებაში, მაგალითად ვეუბნებოდი ხა ჩემი ოჯახის წევრებს, ხა შეიძლება ვიშოთ, ხა სხვა მინ მომისმენ, არც მესაუბრებდით, ხო? ჩემი ოჯახის წევრებსაც ვეუბნებოდი, რომ არ შეიძლება ასეთი მიდგომები, იმიტომ რომ კი მესმის რელიგია, სარწმუნოება, მესმის ეს ყველაფერი, მეც ვიცი ხო? რაც ხდებოდა ეს ყველაფერი, მაგრამ არსებობს კიდე ამის გარდა რაღაც ადამიანური, რომლის გულისთვისაც არ შეიძლება უბრალოდ ასე მოხდება ადამიანთან. უბრალოდ არ შეიძლება რა. გარეჩხულთან კი არა. მე თუ დავაშავე რამე, ხო? დავაშავე სიტყვა და ღმერთ თუ შევცოდე. ხო? შენთან ხო არა. პიროვნებასთან ხო არა. რა უფლება და უბრალოდ. ვეუბნებოდი იმას, რომ მოვა რამოდენიმე წელი დაივლის, ეგ მიდგომები შეიცვლება. და მე რაღაც იტყვით. გახსოვს, შენ რო საუბრობდი წვერზე, მეუბნებოდი იმაზე, კაბაზე რა, შარლებზე უფრო სწორად, შენ რო საუბრობდით რა. შენთვისაც მაქვს ნათქვამი რა. აი გურა მოვა დრო გარიცხულებთან მიმართებაში შეიცვლება მიდგომები. მოვიდა ეგ დრო. აი იმიტომ არის, რომ ასე ვთქვათ, შენსგან განსხვავებით მე ცოტა პრივილეგიებში მოხდი და დამპატიჟეს კიდეც ისო გახსენების არომას, იმიტომ რომ მე ასე ვთქვათ, განდეგილად არ მთლიან, უბრალოდ გარიცხულად. განდგომილად. განდგომილად, ხო.
ხოდა. თუმცა აქვთ შეთანხმებით ურთიერთობა იეჰოვას მოწმეებს უხუცესებსაც, ქართველებსაც, არაქართველებსაც, ხო, გააგრძელე, ამის შემდეგ რა ხდება? ამის შემდეგ ახლა შეიძლება და რაღაც მე აღარ დამპატიჟებენ, იმიტომ რომ ახლა ეს ინტერვიუ რო გავალ, რომ მოისმენენ. ერევნა განდგომილი სიარლიხს მოგაკერებ. ხათო შორის იმ გამოსვლაში რა ქვია, მრაერკა იმედია სასადაც ეგასე ვთქვათ, შეიძლება უკვე კაბის მაგივრად შარვალი ჩაიცვა თქვა, ჰალსტუხი აღარ ასავალდებულო, პიჯაკი აღარ ასავალდებულო, უკვე წვერი შეიძლება რომ გქონდეს. ეგ ამალი შეიცვალა ყველაფერი და ისევე გარიცხულებთანაც შეიცვალა მიდგომები. რო დავაზუსტოთ ბოდიში დავით, ბოლოს როდესაც გამოვიდა იეჰოვას მოწმეების ორგანიზაციის ერთ-ერთი წინამძღოლი, ეგრეთ წოდებული ხელმძღვანელი საბჭოს ერთ-ერთი წევრი, ამა წლის მარტის გამოშვებას, 15 მარტის გამოშვებაში, ვიდეოში თქვა, რომ ჩვენო არ გვაქვსო მაინც ურთიერთობა, არ უნდა გქონდესო აკონკრეტებს, რომ არ უნდა გქონდეს ურთიერთობა გარიცხულებთან, თუმცა კრებაზე დაპატიჟება შეგვიძლიაო. და საინტერესო ის არის ახლა, რომ ეს ვიდეო ძალიან ბევრმა იეჰოვას მოწმემ ისე აღიქვა, თითქოს არ იქა და უფლება გაქვს უკვე ურთიერთობისო, და ბევრმა თავს იმის უფლებაც კი მისცა, რომ სადილობენ ერთათაც, საუბრობენ, ხვდებიან ერთმანეთს, თუმცა ამას მოუჭერენ ხელს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დაზუსტდება, როგორც თვითონ თქვა თავიანთ ჟურნალში საგუშაო კოშკში, და ნახავენ, რომ ნება კი არ დართეს, ეს უბრალოდ კრებაზე დაპატიჟა, ანუ ისევ რომ შეიყვანონ ხალხი ამ ორგანიზაციაში, ესა, იმიტომ რომ ვიცით კარგად, ხო, რომ კრება მიდის ამ ბევრ ქვეყანაში, ზრდა შენელდა და ამას აცნობიერებენ ხელმძღვანელობა, და ეს სრულებები უნებრივია რა საიდანაც მოდის და რატომაც მოდის. სანამ გააგრძელებდი, მინდა დავაზუსტო, შენ თქვი რომ 14-15 წლის ასაკში დაიწყე შესწავლა და მოინათლე, და 2-3 წელიწადში უკვე დათოვე ორგანიზაცია გაგრიცხეს, ხო, ასე. და რა იყო გარიცხვის კონკრეტული მიზეზი, თუ შეიძლება რომ გითხრა, რატომ გაგრიცხა? შენ კი ელოდებოდი ამას, როგორც აღნიშნე, ფაქტურად აღარც გინდოდა ყოფნა იქ, მაგრამ აი კონკრეტული მიზეზი რა მოიმიზეს, რის გამო გაგრიცხეს? კონკრეტული მიზეზი იყო სიგარეტის მოწევა დაიწყო. ანუ 18-19 წლის ასაკში საღაცო დაახლოებით. არა, მანამდე. მანამდე კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სანამ გავირიცხებოდი, მანამდე რამოდენიმე შეიძლება წელიწადი გავიდა, არ ვიცი. Ну ხო, ასე თქვა, პირდაპირ არ გეუბნებიან, არა, თავიდან ერთხელ დაგიბარებიან, გესაუბრებიან, მესამე და ბოლოს უკვე, მაგრამ ასე თქვა, მეორე და მესამე გასაუბრებამდე ხო გაარის რაღაც დროის მონაკვეთები რა, და ეს დრო იწელება რა. იწელება, იმიტომ რომ დაბრუნდეს, მაგრამ მე ისე რომ არ მაინტერესებს, და მიზეზი იყო ის, რომ სიგარეტი დავიწყე და არ დამინებებია მის მერე თავი. მაგრამ ამასთან ერთად ხო მიზეზი ისიც იყო, რომ მე სახადაგოდ არ გავდიოდი, მე არ გამოდიოდი კერბებზე, არ დავდიოდი. მთავარი მიზეზი ხო ეს იყო ახლა. და აი შენს მიმართ მას შემდეგ, როდესაც გაირიცხე თქვი, რომ ოჯახში ფაქტიურად აბსოლუტურად ყველა ჩამოგშორდა და ოჯახის წევრებს უბრალოდ იქ ახალგაზრდა იყავი, იქ ცხოვრობდი და რაღაც, და გარკვეული ურთიერთობა თავისთავად ექნებოდათ, ხო, მანამ სახლში იყავი. და წეღან ახსენე, რომ მე უკვე აღარ შემეძლო უკვე ბოლო პერიოდში, რომ ასეთ ვითარებაში და ასეთ სიტუაციაში მეცხოვრა მშობლებთან ერთად, რომლებიც იეჰოვას მოწმეები არიან, და мама იეჰოვას მოწმეა უხუცესიო, ახსენე. და აი მას შემდეგ, როდესაც გადმოხვედი თბილისში საცხოვრებლად აჭარიდან, რაიმე ფორმის ურთიერთობა თუ აქვს მშობლებს, განსაკუთრებით უხუცეს мамას, აი ეს საინტერესო მომენტი იქნება. არა, არანაირი. ეხლა მით უმეტეს დაახლოებით 2 წელია საერთოდ არანაირი, და მანამდე იყო რაღაც მომენტები, რასაც უბრალოდ მისალმება და რამე განსაკუთრებული ისეთი თუ ხდებოდა, ვთქვათ, რაიმე ასე ვთქვათ, საერთო ის თუ იყო პრობლემა ამ სანათესო სიმოს თუ ეხებოდა, ასე ვთქვათ, საუბრებს ან ოჯახის თემას თუ ეხებოდა, ყოფილი მომენტებზე რომ ჩამოსულან თქვა თბილისში, ვაჩემი და იყო, მამაჩემი იყო,
რომ მოვიტანე ჩემი ცოლშვილი სანახავად. მე საში არ უნდა ყოფილიყავ რა. ესეთი მომენტები იყო და ეს ცოტას კი უსიამოვნო იყო ჩემთვის და ამ ცუდად მისაღები, მაგრამ მაინც არ უქმნიდი ასე ვთქვათ ამ შეხულობას რა ეხლა. Тут мысла была, но солидно, я имею в виду, сам шаугаю. А я ერთხელ იყო, რომ მოვედი შემთხვევით და გავედი ჩემთვის საკეროთაში რა. Ану როგორც ხვდები, შენ მშობლებს, მშობლები მოდიან თბილისში და ნახულობენ შენ ცოლს და შვილებს? Ара, ეს გეუბნები, რომ იყო ეს მომენტი რამოდენიმეჯერ ადრე, თორე ეხლა ორი წელია საერთოდ არანაირი ურთიერთობა არ აქვს, რა. პირადად შეთან არანაირი ურთიერთობა არ აქვს. და შვილიშვილებს არ ნახულობენ? Ну, цена შვილიშვილები ხა ჩემ, ну, ბათუმში თუ ჩავდება, რა თქმა უნდა, მე მიმიყავს ახლა და ანუ შენ ინიციატივით, ანუ შენ მიყავს მათთან გასაგები. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა, იმიტომ რომ მე ხო ახლა ჩემი გადასახედიდან უყურე ყველაფერს აფიქრო, არა. იმიტომ რომ მე კარგი მე ვარ, მაგრამ ბავშვები არ გშოში არ არის. ო, რატომ უნდა დაკარგონ ბავშვებმა ბებია და ბაბუა, ხო? მითუმეტ თუმცა ისინი არ მოდიან ანახულონ, მაგრამ შენი მხრიდან ასეთი ინიციატივა ძალიან კარგი არის და ნამდვილად მიუთითებს. ბავშვები არიან, მითხა ახლა ის ბავშვებს რომ გაიზრდებიან ხო უნდა კონდეთ თუ ერთობა, ერთმანეთზე მე კარგი არ მივიდა რა ერთობა არ მაქვს, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ის ბავშვები, მარტო ის ბავშვები კი არა, ძალიან ბევრი ოჯახში დარწმუნებული ვარ, პატარებს ზრდიან ზუსტად აი მაზრებით. ცოტა ხმამაღლა რა და დავით თორე არის იმ მითითებებით, ასე ვთქვათ, იმ მითითებებით, როგორც თვითონ ფიქრობენ და სწორათულია, მაგრამ საბოლოო ჯამში გამოდის ის, რომ თავის და უნებურად გამოვოდით ის, რომ ამ ბავშვებს ოჯახებს უნგრევენ, მომავალს უნგრევენ, ძალიან ბევრ ამის ართმევენ რა აი ამ ბავშვებს. პირადად ჩემი გამოცდილები და ჩემი ერთ-ერთი და გარიცხული იყო ამოდენიმე წელი, ასე ვთქვა, კიდე და არის ამოდენიმე ასე ვთქვათ მაგალითი, რომელიც მე ვიცი, რომელიც არ ვიცი კიდე, ასე ვთქვა, ძალიან ბევრი იქნება რა. იმიტომ რომ ამ ბავშვებს რომ მოვანათლო, მაგალითად ემანუელის შემთხვევა რა იყო, ეს ხო საერთოდ ზედმეტი მართლა მეტის მეტი არა, ხო? 7 წლის იყო. ის ბავშვი რომ გაიზრდება, როგორ ჩამოუყალიბდება იმას ფსიქოლოგია, რა გზაზე დადგება და როგორ იცხოვრება და რა აზრები ექნება, ეს ხო წინასწარ არ შეიძლება რა. და ზუსტად ამ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ჩემი შვილები მაგალითად არ არიან მონათლულები, მაგრამ არასოდეს არ მითქვამს ის მე, რომ ეკლესიაში რაც ვხვიდებ, სანთელი არ დაანთოთ, ან აი მე დღესასწაულზე მე აღარ მაინტერესებს, იმიტომ რომ მე ასე ვთქვათ, ჩემი გავიარე და მეყოფა რა, იყო მცდელობები მქონდა სხვათაშორის, რომ მეთქი ზიარები მართლმადიდებლობას, მოვინათლები, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც გავჩერდი და გადავწყვიტე, რომ ჩემთვის საკმარისია რა, იმიტომ რომ კიდე ბევრი კითხვის ნიშნები იყო, რაც მე მაინტერესებდა. ასე ვთქვა, დღესაც მაინტერესებს, მაგრამ პასუხები არ არის და ამიტომ ყველას პატივშე არ არ ჩემთვის მნიშვნელობა, მუსლიმანია, მართლმადიდებელია, იეჰოვას მოწმე არ არ ჩემთვის მნიშვნელობა. ნებისმიერ ადამიანს, ვისთანაც, ასე ვთქვათ, მე მექნება მეგობრული ურთიერთობა, ადამიანური და ასე ვთქვათ, на ара მნიშვნელობა ქართველია, თუნდაც იყოს საერთოდ სხვა ქვეყნის მოქალაქე, უცხოელი იყოს, არა არქიტექტურის მნიშვნელობა, ნებისმიერ ადამიანთან შეიძლება ურთიერთობა. ძალიან კარგი. აი იქიდან გამომდინარე, რაც წლები ხა ძალიან დიდი ხა დიდი ხნით არიყავი ეხოს მოწე 2-3 წელი დაახლოებით, მაგრამ აი იმ პერიოდიდან გამომდინარე რა გამოცდილებაც მაშინ მიიღე ახალგაზრდობაში, აი რა შეიძლება ურჩიო ადამიანებს, აი დღეს ბევრი ახალგაზრდა თუნდაც
ზოგჯერ ასაკოვანი ადამიანები ხდებიან, იეჰოვას მოწმეები ნათლებიან. აი, რას ურჩევდი ადამიანებს იქიდან გამომდინარე, რომ იეჰოვას მოწმე იყავი რამდენიმე წელი, 23 წელი აღარ ახარ მათთან, ძალიან ბევრი ტკივილი გადაიტანე, ურთიერთობების დაზიანება იყო, ხო, ოჯახური ურთიერთობების დანგრევა მოხდა, აი ამ რელიგიური წესების გამო, რომელიც ამ ორგანიზაციას აქვს დაწესებული, რომლის გამო ამრო ქვეყანაში სერიოზული პრობლემებია და ასე შემდეგ, მაგაზე აღარ დავწულდები. აი, რას ურჩევდი ადამიანებს, რომლებიც სწავლობენ ბიბლიას და აპირებენ იეჰოვას მოწმეები გახდნენ? სხვათა შორის მიფიქრიან ამ თემაზე და ჩემსგან განსხვავებით იმის ფუფუნება აქვთ დღეს, რომ ნებისმიერ თემაზე, ნებისმიერ საკითხზე, და რაც დაინტერესებს, რა კითხვის ნიშნების ექნებათ, ხო, ყველა თემაზე მოიწვიონ ინფორმაცია. ამის ფუფუნება პირველ რიგში აქვთ იმ ადამიანებს, ვინც დღეს კიდევ იეჰოვას მოწმეები არიან. შეუძლიათ, ვთქვათ, არიან ადამიანები, რომლებიც უყურებენ შენს ვიდეოებს ან სხვის ვიდეოებს, ინტერვიუებს, უსმენენ, უნდა ბევრ რაღაცას ხვდებიან, მაგრამ ვერ ამბობენ. ექნებათ აუცილებლად იმის შიში, დარწმუნებული ვარ, რომ აი, რომ გარიცხავენ, რომ დატოვებენ ამ ორგანიზაციას, შემდეგ შეიძლება ისინი არ მიიღონ, ან ცუდად მოექცნენ, ან თითი გაიშვიროთ მასკენ, აი, ხო გეუბნებოდით და ასე შემდეგ. ანუ ვინმე შეიძლება დაასცინოს, ამას ფიქრობენ რა, მათი გადმოსახედიდან ფიქრობა, ბევრჯერ მიფიქრია სხვათა შორის, მაგრამ გარწმუნებთ ამ ადამიანის შეუნები, გარწმუნებთ, რომ ეს ასე არ არის და არ იქნება. იმიტომ რომ არ შეიძლება უბრალოდ ეხლა ჩვენს არცო ისე დიდი ხნისთვის ჩვენს რამოდენიმე, ასე ვთქვათ, ადამიანმა მოვიყარეთ თავი, ვისაუბრეთ და დაამშვენებელი კარგი ურთიერთობა გვაქვს და შეუძლია, თუ ვინმე სამი აინტერესებს, აგერ შენ ხარ მაგალითად ადამიანი, რომელიც ნებისმიერ კითხვაზე, ასე ვთქვათ, თითქმის ყველაფერი შეგიძლია რომ პასუხო, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოცდილება გაქვს შენ და თან ისეთ საქმეს აკეთებ, რომ და თან ისე სულთან ისე, ასე ვთქვა, დაწყრილებით ყველა დეტალს სწორად და კარგად აწოდი შენს მაყურებელს, რომ არა მგონია მე, რომ ვინმეს კითხვის ნიშნები ქონდეს და პასუხები ვერ მიიღოს რა. აინტერესებს საქმეობა, რელიგია? არ არის არანაირი პრობლემა, წამოდი, ეზიარი მართლმადიდებლობას. არ გაინტერესებს? არც ეგ არ არის პრობლემა, საერთოდ არ არის პრობლემა, პირიქით. აი, თავს იგრძნობ თავისუფლად. ამ თავისუფლებაზე მეტი მე არ ამგონია რაიმე შეიძინონ იმ ადამიანმა, ვინც იქიდან წამოვა. თავისუფლება იქედან, რომ არავის ზეგავლენის ქვეშ არ იქნები, არავის მითითებს არ დაემორჩილები, სულიერად შინაგანად იქნები თავისუფალი. და სხვათა შორის ძალიან მომეწონა მათეს ინტერვიუ და იქ იყო, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მაგალითის კიდე მოყვანილი იმაზე, სხვა თემაა ცოტა, მაგრამ თავისუფლებაზეც ისაუბრა, ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, კი ბევრი რაღაცა შეიძლება განიცადა, ბევრი ტკივილიც მეიღო, მაგრამ სხვათაშორის ძალიან კარგი ახალგაზრდა ეთქობა კიდეც და ის თავისუფლება რომ მოიპოვა, ძალიან ბედნიერებს თავსა ბევრი ადამიანი ესეთი. შეუძლიათ ურთიერთობა შენთან, ჩემთან, ანუ სხვასთან, არა აქვს მნიშვნელობა ნებისმიერ ყოფილი იეჰოვას მოწმესთან, იმიტომ რომ გამოცდილება ახლა ჩვენ უფრო მეტი გვაქვს, რაც გაგვივლია, ვიდრე სხვადანაირს, ხო? ნებისმიერთან შეუძლიათ და ასე უფრო ადვილად გადაიტანე იმ ტკივილს, რაც შემდეგ ექნება, იმიტომ რომ გარიცხვა დამიჯერეთ, არ არის ისეთ ტკივილი, რაც მერე იქნება. ამისთვის წინასწარ უნდა მოემზადოთ, წინასწარ უნდა გაიჩინოთ მეგობრების სანამ იქედან წამოხვალთ, რომ შემდეგ არ ქონდეთ იმის განცდა, რომ თქვენ იქედან წამოხვედით, იმ ყველამ, ასე ვთქვა, გაქციეს, ხელი ჩაიქნიეს და აღმოჩნდეთ თითქოს რომ მარტო ხარ. არა, ეს ასე არ იქნება, პირიქით იქნება დამიჯერეთ. და ასევე მინდა იეჰოვას მოწმეებს, ვინც უყურებს,
ურჩიეთი რაღაც, მე მიყვარდა სხვათა შორის გამოიფხიზლეთ, გახსოვოს, გემახსოვრება რა თქმა უნდა. გამოიღვიძეთ ჟურნალს გულისხმო. თუ გამოიღვიძეთ, ხო. გამოიღვიძეთ. იმიტომ რომ საგუშაგოში არ მიყვარდა რა, აი გამოიღვიძეთ რო იყო რა საინტერესო თემები, იმის საკითხო ხო მიყვარდა რა. აი ეს ჟურნალი. თუ რაც არის პუბლიკაცია, ასაც ეძახით. გამოიღვიძეთ. აი სადმე ისეთ გამოსაჩინო ადგილას დაიდგით. დადეთ, რომ ყოველ დღე დილა იქნება თუ სამომიქნება, ხშირად შეხედეთ. ეს სიტყვები უთხარი თქვენს თავს. გამოიღვიძეთ. თქვენს თავს უთხარი. გამოიღვიძეთ, მართალა გამოიღვიძეთ. იმიტომ რომ ის ადამიანები, ნუ ხელმძღვანელ საბჭოს რო უწოდებენ თავიანთ თავს. ის ადამიანები ისე манипуლირებენ, ხო? ხელმძღვანელ საბჭო კი არა, манипуляторების საბჭო არის ეს. დახელოვნებულები არიან. ისე მართავენ ამ ადამიანებს, თორე იმ ადამიანებს კი არ ვადანაშაულებ მე არაფერში. ვინც ესე გვეცე რომ მაგალითად ამ ესე იქცევა დღეს ვინც არიან ეხლოს მოწები. არა, ძალიან ბევრი ვეხდება იმას. რასაკეთებს? ძალიან ბევრი ვეხდება. და მე მითქვია კიდე სხვამაღლა რომ იმ ადამიანებს ვურჩევდი, ვისაც ახლა 20, 30 და 40 წელი აქვს გატარებული და ასაკში, ხო? ვურჩევდი თუ გულით წა ის რასაც აკეთებენ, თუნდაც იყოს ეს იეჰოვას მოწმე, აკეთონ ბოლომდე, მაგრამ თუ ხდებიანო, ეს მისი არ არის. იმან აუცილებლად უნდა დატოვოს. იმიტომ ადრე თუ გვიან ის მაინც მიხვდება და შემდეგ შეიძლება ინანოს ეს წლები სუტყვილად დაკარგა. ზოგმა მთელი ახალგაზრდობა მიუძღვნა. ძალიან ბევრი არის, ხო? მთელი ახალგაზრდობა. აი ეს წლები, როცა ასე ვთქვათ, უნდა ესწავლა რა წარმატებას მიიღწია, კარიერა აეწყო, ეს წლები ასე ვთქვათ, ყველა დაიკარგა. ბევრს აქვს, ხო, ეს სანანები. მეტი უკეთეს მე ვერ ურჩევ მართლა იმ ადამიანებს. და ჩვენი მხრიდან კიდე მე პირადადაც რაც შემიძლია ნებისმიერ მარო შემიხმიანოს. არავისთან ურთიერთობაზე ვას არ ვიტყვი. და პირიქით რაც შემიძლია დავეხმარები რა. ძალიან კარგი. დავით, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ეხე, მინდა თქვა ის მომენტი, როცა თქვი რომ აი რო წამოხვალ, მანამ წამოხვალ, ან მანამ გარიცხავენ ადამიანს. შეიძინონ მეგობრები ორგანიზაციის გარეთ. აი ჩემი შეკითხვა, მომდინო შეკითხვა, მაგედან გამომდინარე დამება და ძალიან კარგი და პრაქტიკული რჩევა. აი შენ შემთხვევაში როგორ შეძლე, იმიტომ რომ იმ დროს, ახლა შენ ხო ახსენე, რომ დღეს უკვე არის ეს ფუფუნება, ხო? გვაქვს ინტერნეტი, სოციალური ქსელები, ადვილია ადამიანები რომ ერთმანეთს დაიკონტაქტონ, დაუკავშირდნენ, გაიცნონ, ხო? ხა 90-იანებში, აი მეტეს ძველ პერიოდში, როდესაც შენ ორგანიზაციის გარეთ აღმოჩნდი, ძალიან რთული პერიოდი იქნებოდა შენთვის. აი როგორ შეძლე ინტეგრირება ჩვეულებრივ საზოგადოებასთან, როგორ შეძლე მეგობრების შეძენა, იმიტომ რომ ეს არ იქნებოდა ერთ დღეში ესეთი უცებ გაიჩინო მეგობრები, ხო? ახალგაზრდა ადამიანი იყავი და აღმოჩნდი ის, რომ ყველამ გაგრიყა, ხო? ოჯახის წევრებიც კი აი ესეთი ურთიერთობა ფაქტიურად აღარ ჰქონდათ, ხო? აი როგორ შეძლე აი ამ სიცარიელის შევსება? გაგიჭირდა რა თქმა უნდა, მტკივნეული იყო. აი რა დაგეხმარა აი ამ მომენტის გადალახვაში, იმიტომ რომ შეიძლება იყვნენ იეჰოვას მოწმეები, რომლებიც ამაზე ფიქრობენ, რამე შეიძლება წამოვიდე ყოველას დავკარგავ, რა ვქნა, სად წავიდე და ვიცი კონკრეტული შემთხვევები, მეც არაერთი შემთხვევა ვიცი, რომელიც აი მოდიან და ვერ მოდიან. ზოგი ისეთ ვრცელ პროცესშია, რომ ზოგი თვეები უნდება და ვერ ბედავს, უჭირს და აი რა რანაირად შეძლე აი ამ იმ დროს 90-იანებში, როდესაც არ იყო ინტერნეტი, არ იყო ეს სოციალური ქსელები, ხო? დღეს smartphone-ებია და ფაქტიურად კომპიუტერი კიდევ ადამიანის ჯიბეში, ხო? ეგრეა. იქ არსებობს Viber-ი, WhatsApp-ი, Facebook-ი, ათასნაირი საშუალებები და შენ შემთხვევაში მაინტერესებს როგორ შეძლე ამ რთული პერიოდის გადატანა, რა დაგეხმარა ამაში? ზუსტად ის დამეხმარებურა, რაც ახლა მე ვისაუბრე რა. რაც უთხარი. ოღონ მე შეიძლება არ გამიკეთებია ეს. თავისი ბუნებრივად მოხდა, რადგან მე სანამ გავირიცხოვდი ის მანამდე პერიოდი, რაც მე დავანებია, ასე ვთქვათ, ხატაგებას თავი თემებით გამოსვლას,
ქტებები სიარუსთავი დაახლოებით რამოდენიმე თვეიან წელი ხო იყო, შეიძლება ერთი წელიც კი იყო, უბრალოდ არ მახსოვს ახლა რამდენი თვეა რომ მომივიდეს. ამ პერიოდში მე უკვე მქონდა ურთიერთობა იმ ჩემს ნათესავებთან, თქვა იქ მეზობლები, იქ სტუდენტი რო გავხდე, თქვა ჩემს კურსელები იყო თუ ვინც იყო დავზმა კაცდი, ჩოლები და ასე ვთქვა, როგორც დღეს ადამიანებთან მეგობრო, ან ახალგაცნობილია თუ დიდი ხნის მეგობარი არ აღნიშნულობა, ზუსტად ავტომატურად ისე მოხდა, რომ მე ასე ვთქვა, ეგ მომენტი და ეგ პროცესი საერთოდ არც მიგზნია და არც გამჭირვებია. ასე გამოვიდა, რომ მე სანამ გავირიცხებოდი უკვე წინასწარ, ასე ვთქვა, მე თავს ვგრძნობდი აქეთ მეორე მხარეს კომფორტულად. ამ ადამიანებთან და სულ არ იყო ის, რასაც ხატავდნენ, ასე ვთქვა, რომ ეს ადამიანები, ასე ვთქვა, ბოროტები არიან, ქვეყნიერება ბოროტია და რაღაც, ხო? ბოროტები არიან, რა თქმა უნდა, დღეს უსმენდი იმას აქტიან. იმ ხელმძღვანელის გამოსვლას აქტიან. ხო, ზუსტად ეგრევე უწოდებენ რა, ბოროტებს. ბოროტწუთი სოფელია, ხო, ხშირად ახსენებენ ხოლმე, ქვეყნიერება ქშთანთქავს, გაგანადგურებს და აი მას შემდეგ ახლა 23 წელი გავიდა, ამხელა პერიოდი გავიდა, ხო? ბუნებრივია ამ ინტერვიუზე არ სურვილიც არ გექნებოდა ეს ინტერვიუ მოგეცა და აქ არ იქნებოდი ჩემ არხზე. თუ არა ის რომ არ გსურს რომ აგ ორგანიზაციაში იყო, მაგრამ აი შეიძლება ისეთი რამე მოხდეს ცხოვრებაში, რომ დაბრუნდი ამ ორგანიზაციაში, როგორ ფიქრობ? რაიმე შეიძლება მოხდეს ისეთი, რომ კვლავ გაგიჩნდეს სურვილი, რომ დაბრუნდე? არაფერი, ხო? არასდროს. ერთი მაგის 1% არ არსებობს. იმიტომ რომ ყველაფერს წერტილი დაესვა რა. რელიგიასთან, ამ ორგანიზაციასთან, ამ სექტასთან ნათებაში რას კითხები მქონდა, იმასაც წერტილი დაესვა. იმაზე მეტი მნიშვნელოვანი და ჩემთვის მტკნელი რომ დაიღოს, რაც ოჯახია, იქაც კი წერტილი დაესვა. ერთადერთი ვარიანტი არის ის, რომ თუ კი ჩემი რომელიმე ოჯახის წევრი ასე ვთქვათ, წამოაიქნენ და შენთან დაიწყებს ისე ურთიერთობას, რა თქმა უნდა, ჩემზე ბედნიერი ადამიანი არ იქნება. მე ისე ვისე მე. შეკითხვა არ დაგიშვია, არ გიკითხე, მაგრამ დათუნებული ვარ, ესეც გაინტერესებს, რომ აი საიდან წამოვიდა, თქვათ, იყო რამე ასე ვთქვათ, კითხვითი ნიშნები, ამე ისეთი ფიქრები მქონდა თუ არა, რას მე მაინტერესებდა და პასუხებს ვერ ვგებულობდი. მაშინ ხო მე მინდოდა მეკითხა სხვათაშორის, ხო, რა იყო ის, აი სწავლებები იყო, ან რა შეკითხვები ჰქონდა, რამაც დაგაფიქრა, რამაც რაღაცნაირად დაგაშორა ამ ორგანიზაციაში? პირველი იყო ის, მახსოვს ძალიან კარგად, ერთი მეკითხე, რომ ეს პუბლიკაციები ეს რო გამოდიოდა ყველგან ეწერა თითქმის, აი რასელის იქით არსად არ ცდებოდა რა ინფორმაცია და უფრო ყველაზე ძველი მახსოვს ჩემს მეხსიერებაში, შეიძლება სხვაც იყო, იმის 30-იანი წლები რა, მაშინ განისტიდნენ ასე ვთქვა რეპრესიებს, მაშინ რეპრესიებს ყველა განისტიდა, ასე ნატო იეჰოვას მოწმეები კი არა. ამ რო ვიკითხე უბრალოდ და ერთი ორჯერ ყურში მოხდა საღაციდან ეს რასელი და ის წლები, ასე ვთქვა, რომელ წლებშიც ამ რასელმა დაიწყო ამ ორგანიზაციის ჩამოყალიბება, ორგანიზაციას არ ერქვა იმ დროს, აი მაშინ მივხვდი უკვე და გრძნობდი, რომ ეს ის არ არის, როგორც ამბობენ. ეგ იყო უკვე ჩემი პირველი პასუხი. შემდეგი იყო ის, რომ სისხლის გადასხმასთან დაკავშირებით თუ გახსოვს, მე მგონი არ მიშლება, თავიდან ჩვეულებრივად სისხლის გადასხმა არ შეიძლებოდა, მაგრამ შემდეგ შემოიღეს რაღაც საბუთი, აი პირადობის მაგვარი, მახსოვს მე რა, რომელიც ასე ვთქვა, თუ კი ადამიანი ისეთ მდგომარეობაში იქნებოდა, რომ ვთქვა ვერ უპასუხებდა, ვთქვა მოხდებოდა იმ გადაუდებელი ოპერაციები საჭიროებოდა, ან რამე ისეთი მოხდებოდა და თვითონ ვერ უპასუხებდა, ხო, გადასხმა ჭირდებოდა თუ არა, ეს საბუთი მისთვის ჰქონდა ჯიბეში, რომ დაუკავშირდებოდა და მეორე პიროვნების ისიც იყო მიმგონი მითითებული. აი სისხლის გადასხმასთან დაკავშირებით იყო, შემდეგ რაც მაინტერესებდა და ცოტა ის იყო რა ჩემთვის უცხო და მიუღებელი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ყველაზე მეტად უცნაური იცი რა იყო ჩემთვის, მე ნადირობა მიყვარს.
და იმ პერიოდში ხათაშორის ძალიან ხშირად ავდიოდი სანადირო. და აი ბოლო წლები იყო უფრო რა გარიცხვის მერეც, როდესაც ნადირობდი, მომქონდა უკვე მამაჩემის ასე ვთქვათ, კა რასაც ქვია, კა ისე ხმოწამლული მონადირე იყო, როცა ასე ვთქვათ, სანამ იეჰოვას მოწმე გახდებოდა. ჩვეულებრივად მომქონდა ეხლა რაც ფრინველს რასაც მოკლავდი, ხო? მწყერი იყო თუ ის გათამეშობა თუ რაც ჩვეულებრივად მომქონდა, რასაც მოვინადირებდი და ჭამდი. მაგრამ შემდეგ უკვე სისხლის გადასხმასთან როგორ იყო დაკავშირებული ხარ, როგორ დააკავშირე. შემდეგ უკვე იმას რომ მოკლავდი თქვა თოფი და ჩამოვარდებოდა, იმას რომ ავიღებდი, ასე ვთქვა, ცოტა უხერხულის კია ეს რა უკვე, აი მაშინ წარმოიდგინე ადონის უხერხულად გზნობდი თავს, ჩემს თავს სრულ იდიოტს უწოდებდი რა, რომ ამას ვაკეთებდი, მაგრამ სხვა გზა არ მქონდა, უბრალოდ თავი უნდა მომეწყვიტა, იმიტომ რომ ის სისხლი დაღვრილი იყო თითქოს და აი სისხლის ჭამასთან აკავშირებდნენ იმას, რომ თუ კი ამას პირდაპირ თოფით მოკლავდი და შემდეგ შეჭამდი, მე არ შეიძლება რა მიუღებდა. ოღონდ ეს შემდეგ თორე მანამდე არ იყო, თავიდან არ იყო ეს და ხდებოდი რომ რაღაც იდიოტობას ვაკეთებდი, მაგრამ მაინც ვაკეთებდი, იმიტომ რომ ვიცოდი რომ მე რო ისე მიმეტანა როგორც მოკლავდი, თქვა როგორც მოვინადირებდი, ახლა ბევრი მონადირე მიხვდება რა, რაზეც ვაურო, სახლში არ შეჭამდე, არავინ არ შეჭამდა ეს რა. არა და იმას იქედან იღვრებოდა ზუსტად მახსოვს, ვაჟი შეიძლება ორი წვეთის სისხლს არ გადმოვარდნილიყო, მაგრამ ის მაინც დაკავშირებული იყო სისხლის გადასხმასთან და სისხლის ჭამასთან, ასე ვთქვათ უკვე. მაგრამ რა შუაშია ცხოველის სისხლის ჭამა და თანამედროვე მედიცინაში სისხლის გადასხმა, ხო? იმიტომ რომ იმ პერიოდში, როდესაც მოსეს მიეცა კანონი, სისხლის გადასხმა იმ ფორმით მაინც არ იყო რა ფორმითაც ახლა, ხო? თუ რაღაცა ფორმით იყო, არ ვიცი, მაგრამ კი ბატონო, არა, არ იყო რაც დღეს არის და ამიტომ ეს სისხლის გადასხმის აკრძალვა, ეს სწავლება, რა თქმა უნდა, როგორც შენახსენე, არ არის გონივრული რამ და ბევრი ადამიანი სიცოცხლე შეეწირა მას თავისთავად. კი, ესეთი საკითხი. კიდე რა იყო ის საკითხები, რამაც დაგაფიქრა? აი, კარგი, სისხლის გადასხმის არაბიბლიური იყო, რა თქმა უნდა, თქვა, გემახსოვრება ქორწილში მისვლა ჩვეულებრივად შეიძლება და მაგრამ შემდეგ უკვე ნელა-ნელა თუ ხელი არ ქონდათ მოწერილი, იმ ქორწილში აღარ მიდიოდნენ უკვე. ეხლა მე მგონი საერთოდ აღარ დადიან ამ ქვეყნიერების ქორწილებში, ასე ვთქვათ. ხო, სადღეგრძელოებთან დაკავშირებითაც იყო, ხო? ის სადღეგრძელოებთან დაკავშირებით ზუსტად ვერ გეტყვი, მაგრამ აი რამოდენიმე ციკლი 3-4 ციკლი დაძლევა ჩვეულებრივად შეიძლება და მაგრამ შერო წამოხვედი, მერე სტატია გამოვიდა და სადაგრძელოებს დაიწერა და უკვე შეწყვიტეს სადაგრძელოების თქმა. ანუ შენ უკვე მაგ პერიოდში ჯერ შეიძლება ამბობნე სადაგრძელოებს, შენ როცა იყავი, კი, გასაგებია. მათეს გამო მეწონა იმის აღნიშნა, პროფესორის ბევრი კითხვით ნიშანი ხარ ჩემს გონებაში და ჩემს ცხოვრებაში ყოფილა და დღესაც არის, მაგრამ როდესაც აღნიშნა, რომ კითხვით ნიშნები რა გაგისტავო, რომ ეკითხებოდა, როდესაც აღნიშნა, რომ აი ადამიანები კარგი ვიცით რატომაც თქვათ, ვეთანხმებით იმას, რომ რატომაც ვკვდებით, ასე ვთქვათ, იმ ორმა ადამიანმა შესოდა და ამიტომ დღეს ყველანი, ასე ვთქვათ, როგორც ვიბადებით, გადისლებით და ისევე ვკვდებით, მაგრამ ცხოველებმა, ფრინველებმა რა დააშავა ასეთი? რა მოხდა ისეთი რესენსი უღება ან სცენარებზე რომ მოიყვანა მაგალითი? ძალიან მაგარის იყო სათაშორისი, მომეწონა და ფიქრი ქონდა ბევრ რაღაცაზე აშკარად. კი, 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 რა თქმა უნდა და სწორი ის კითხვით ნიშნებია რა, ასე თქვა, რასა მოუვიდა აზრად, რას აინტერესებს და ესეთი თემები იყო სათაშორის დიდად არ განსხვავდებოდა, რაც მეც მაინტერესებდა რა ყოველთვის. და რა დრო გადიოდა, მე უფრო და უფრო მაინტერესებდა. ყველაზე ჩემთვის მიუღებელი სამარცხვინო მართლა შემიძლია უწოდე, იცი რა იყო? ყველაფერი, ყველაფერი, მაგრამ აი ის ვიდეო რგოლი რო ვნახე, ბავშვს რო ასე ვთქვათ, იმას უნერგავენ ტვინში, რომ
როგორ ასოცირდება ბავშვობა ნაყინთან? ხო წარმოგვიდგენია ყველამ და ვიცით არა და წარმოვიდგინე უბრალოდ ჩემთვის, რომ ბავშვო მე ნაყინს მსჯელობდი, ან ბავშვო მე პული მიცე და წადიმავა ნაყინი იყიდე. იმა ნაყინი არ იყიდოს არ მიირთვას და წაიღოს და სამე ჩააგდოს ან შესაძლებელში და ამას რომ მოუწოდებენ ამის პროპაგანდას რომ ეწევიან, კიდე სხვას რა უნდა უთხრან? ბავშვს უძრებიან ჯიბეში, სულში. ეს იყო ჩემთვის ყველაზე ის ასე ვთქვათ, ამაზრზენი, რასაც მე ვუყურე, რასაც მე მოусმინე საერთოდ ამათი წესების შეცვლა, კანონები, მიდგომები თუ რამე არის. ეს არის ყველაზე საშინელება. თუ რამ შეიძლება, როგორ შეიძლება ასეთი რამე ადამიანმა იკადროს? თითქოს და მათ არ აინტერესებს არავისი ფული. უსმინე იმ ასე ვთქვათ ვიდეოსაც, კარგად ჰქონდა გაკეთებული აღნიშნული ყველა ის მომენტი, რაც ადრეც ჰქონდა, რასაც ეხლა ამბობენ, თითქოს და არ აინტერესებს, მაგრამ მოუწოდებენ ადამიანებს, რომ სამომთავრო დარბაზები, კრების დარბაზები არის დასამთავრებელი, აბა ეს როგორ უნდა დავამთავროთ? კიდევ იქ არის რაღაცები, ხო? დაწყებული საქმეები, ფული თუ არ იქნება, როგორ უნდა დაამთავრო? ჩვენ ფულს არ გთხოვთ, არა. ფული ჩვენ არ მინდა. მაგრამ უბრალოდ ეს საქმეა გასაკეთებელი. იქ მოყავთ ღარიბი ქურების მაგალითი. რისთვის მოყავს ეს მაგალითი? მახსოვს მე კარგად იმ პერიოდისათვის, ხო, ძალიან ბევრი დროა გასული, ხა 20-25 წელია თითქმის გასული, ხო, იმ პერიოდისათვის სახლის შენება, რემონტის გაკეთება არ იყო მისაღები, შემოგო. არ იყო, იმიტომ რომ დღეს რა სახლი მინდა, რო ავაშინო ხვალი არმაგედონი მოდის აი. რაში ხდება? 20-იან წლებში ამბობ, ხო, შენ დროს, მაშინ. ხო. ეს მიდგომაც იყო. მაგრამ ეხლა რა გინდა? რაში ხდებოდა? აშენებენ და აშენებენ, ხო? მაგრამ ის კი ხუთნიშანი რატო არ გაგიშდა? შე დალოსულა. ვინს ხარ? ის კი ხუთნიშანი როგორ არ გაგიშდა? კარგი, სახლი თუ არ მჭირდება მე? რემონტი თუ არ მჭირდება? კეთილდღეობა თუ არ მინდა? სამეფო დარბაზი რაში მჭირდება? ხვალე თუ არ მაგედონი მოდის, ერთ მიბას ხო? ხო, ნუ მერე ხო ყიდიან ახლა აგერ ჩემთან იყო აშენეს კომპლექსი სამეფო დარბაზის, საკონგრესო დარბაზების, ქუჩას დაარქვეს პიონერთა ადგილი და ააშენებინეს უფასო მუშახელად, ანუ იეჰოვას მოწმეებს ააშენებინეს. რამდენიმე წელში რო გაიზარდა ფასი იმ შენობის, გაყიდეს ტელეკომპლექსი და მუსულმანურმა რაღაც ცენტრმა შეიძინა და დღეს პიონერთა ადგილი ასე ქვია ამ ქუჩას ლონდონში და იეჰოვას მოწმეების საკონგრესო დარბაზები შეიძინა მუსულმანულმა ცენტრმა. ანუ ძალიან დიდი ფული კეთდება, რა თქმა უნდა, ასეთი აშენებებით დაელოდებიან რამდენი წელი, მერე გაიყიდება. ფანტასტიკური ფულის კეთების შესაძლებლობაა, რა თქმა უნდა. და რა ვიცი, ხა ამიტომ ზოგიერთი სამშენებლო კომპანიას ეძახის ხუმრობით და ვერ დავადანაშაულებ. ვიცი, ვიცი, ანუ ფოტოშორის სანამ ბოდიში სანამ იყო და გამახსენდა მაგაზე დღეს ფოტოშორის სანამ ჩავწერდით ვიდეოს, ვცდილობდი რომ მომდენო ვიდეოსთვის მასალები შემეკრიბა და შემთხვევით გადავაწყდი 2016 წლის იეჰოვას მოწმეების მაუწყებლობას, ანუ თვეში ერთხელ რო ტელეევანგელისტური საქმე პროგრამა და იქ ერთ-ერთი ხელმძღვანელი საბჭოს წევრი საუბრობს სიყვარულის გამოვლენაზე და არ მეგონა იცი, არ მოველოდი უბრალოდ, მაინც და მეც რატო არ ვიცი, რატომღაც არ მოველოდი იმ მაუწყებლობაში რომ ფულზე ყოფილიყო საუბარი და ეს საწირზე რა და სიყვარულის გამოვლენაზე საუბრობს და ეუბნება რომ მოხუცებიც კი წარმოიდგინე ის ინვალიდებიც კი რომლებიცაც უჭირთ სიარული, რომლებიცაც უჭირთ საუბარი ხალხთან რელიგიაზე, ისეთებსაც ეუბნება რომ მოდითო, მოდითო აქრო იქნებითო ჩვენთანო, ეს სიყვარულის გამოვლენაო და რა არ გაინტერესებს რა მოყვება ამის მერე, რა მოაყვება ამის საუბარს, აი მოდი განახებ რა მონაკვეთს მიდიაც მაქვს შენახული და რახან მოყვა საუბარს და დღეს შემოხვდა ეს ვიდეო, ძალიან კაი იქნება რომ ეს ერთად ნახოთ რა და მოდი უცებ ჩავაგდებ ამ ფაილს და ნახოთ ერთად. მაგრამ შესაძლოა ვინმე მასე იფიქროს, მე ხომ ერთი უბრალო მოხუცი დავარ, რომელსაც უჭირს სხვისთვის გამამხნევებელი სიტყვის თქმა. შესაძლოა გიჭირდეთ საჭირო სიტყვების მოძებნა, მაგრამ უბრალოდ იყავით იქ. იქნება ეს შეხვედრებსა თუ მსახურებაში.
სიყვარულის გამოხატვის კიდევ ერთი საშუალებაა შესაძირავების გაღება იმ სოფლიო საქმის მხარდასაჭერად, რომელიც მიზნად ისახავს დაძმების საჭიროებებზე ზრუნვას. თუ ასე ვიქცევით, ვამტკიცებთ, რომ ქრისტეს ნამდვილი მოწაფეები ვართ. გაიგე, ნახე ხე რა კარგი ისა ფსიქოლოგიური ის ხდება, ამას უყურებს, ხო? იმედით შეთქვი და მერე მევიტყვი, ახერ რაღაც თქმა გინდა. კი, კი, და რა გამახსენა, იცი? შენ რო ერთხელ განხილვა ქონდა, რასელის პირველი გაზეთი იყო, მე მგონი, ხო? გამოცემული, იქ რა ეწერა მაქთემასთან დაკავშირებით. კი, კი, როგორ არის მახსოვს. ხო, ახლა კარგად. აი, ასეთი ფული, ჩვენ ჯერ ხო არ ვითხოვთ, მაგრამ ასეთი ფული რომც იყოს და რომც შემოვიდა თქვა ასეთა შინაარსი მახსოვს, ახლა შეიძლება ზუსტად ვერთქვა. ასეთი ფულით გაკეთებული საქმეს კი არ ვარგებს და არ ვარგა. მიუღებელია. ხებსო, ასე, კი, მიუღებელია, კი, ზუსტად. ხო, რაღაცნაირად ახლა შინაარსი მახსოვს რა. და წარმოიდგინე დღეს როგორა ამბობს ეს, მაგრამ აჩვენებს იმას. ხო, როგორ აღიქვით? ხო, უმეტეს ნახე რა კარგია, იცის რა, მე თვითონ ეს განვითარებულ ქვეყნებში, ხო, დავით, ნუ დიდ ბრიტანეთში მაგალითად სადაც მე ვარ, საკმაოდ ისეთი პენსია აქვთ ხალხს, ხო, ხა შეიძლება გაჭირებულ ქვეყნებში ან განვითარებად ქვეყნებში ისეთი ხელისა პენსია არ აქვთ ასაკოვან ხალხს, რომ მანქანები შეიძინონ ან რაღაც, მაგრამ აი განვითარებულ ქვეყნებში შეუძლიათ რაღაც პატარა დანაზოგები გააკეთონ და მანქანაც კი იყიდონ. ვიცი კონკრეტულად 70-80 წლის თუნდაც, აი დღესდღეობით სხვათაშორის გუშინ ვესაუბრე, იეჰოვას მოწმები არის, მომსახურია ეს კაცი, ინგლისელები არიან და კანარის კუნძულებზე ვიყავითო და სამჯერ გვაქო გეგმაშია წასვლაო, პენსიონერები არიან. ხო, და ეხა წარმოიდგინე, ეხლა ხელმძღვანელი საბჭოს წევრი ხო საუბრობდა ეხლა სამუელ ჰერდი, ეუბნება რომ კრებაზე იყავითო, აქ იყავითო, ამითიო სიყვარულს ამნათო, აქ დასწრებითო, მე რეაო რო ბევრის გაკეთება არ შეგიძლია, მაგრამ ეხა ხო იციან ხო რომ იქ რა დაესწრება, მე ამას მოაყოლა ხო ის სიყვარულის გამოვლენა, ფულის ჩაგდება, ნახე გათვლას სად მიდის. თუნდაც აი საქართველოსში ავიღოთ ეხლა 2 კაპიკი იქა, 2 ლარი იქა, 3 ლარი იქა, ლარნახევარი იქა და რაღაც თანხა ხომ მოიკრიო, ცოტა იქ, ცოტა იქ, ცოტა იქ და ეხა საერთო ჯამში 8 მილიონი ნახევარი ეხოს მოწმეა. თვეში ერთხელ მაინც რო ჩააგდოს ეხოს მოწმემ, ხო? თუნდაც 1 ლარი თელ მსოფლიოს ეხოს მოწმემა. ხო, მე ვიცი კონკრეტულად ადამიან მინახავს 100 და 200 დოლარი ჩაუგდია და მეტიც. კრებაზე მისულს, მაგრამ ეს გამიგი ლარი თქვათ, ლარი თვეში 1 ლარი თქვათ, 8 მილიონი ნახევარი ეხოს მოწმე, წარმოიდგინე რამხელა თანხა, ხო? ამდროს მუშაკი ფასი. ეგეთ ადამიანების ეგეთი ადამიანის ბოდიში გურამ, ეგეთი ადამიანების სახელს დაგვარს მე როგორ ხმამაღლა ამობენ, უხარ დაკვირვებული და ე მახსოვს, მე იმაზე ხო ქონდა ჩახრეული, რა თქვია, აი მაიკ ჯექსონის დედამ ფული ჩაღურისხა ჩვენს ორგანიზაციას. გახსოვს ეგა? კი, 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 ძალიან ამბები იყო მაგალითად. მაგალითად მე ხომა ჩახრეული, სხვა არაფერი არ ხდებოდა იმ დროს ისეთ. და თუ იქრებიდან მე ასე ვთქვა მას და ორას ლარს რაღაცა ჩარიც, ხო და იმას აუცილებლად ხმამაღლა იყოდნენ, იმიტომ რომ ის სამაგალითო ყოფილიყო. და ეს ვანოზე გამახსენდა ეხა წერა რომ მომდია, ვანო რომ მოიყვანე მაგალითად, ხოთაშორის ვცდილობდი რომ ვანო არის ემოციური და თორე მე რო ეხა წინასწარ მომზადებული არ ყოფილიყავი, რომ მაქსიმალურად ვცდილობ რომ თავი შევიკავო, თორე თქმიდა ემოციები შეიძლება ვანოს გადავაჭარბო რა. აი მართლა ემოციებიც საჭიროა ზოგადად, იცი? კი, საჭიროა და თან ბევრი რაღაცას, ბევრი რაღაცას ეხლა ვსაუბრობ სხვადასხვა იმ ხელმძღვანელი საბჭოს ბოლო მეორე მოხსენებიდან, ეხლა 2024-ის მოხსენებიდან, იმიტომ რომ ვიცი რომ შენ მაგას ამაგავში რაღაც იმას მომწადეთ და მე ვისაუბრებ. კი, კი, ნახევრად მზად მაქვს, მომდენო ვიდეო მაგას ეხება სწორედ, კი. იქ ინდე იმ ზღვამასალა იქა, მე რას ვუსმინე, თავიდან ბოლომდე ვუსმინე და თან ორჯერ ვუსმინე. ზღვამასალა ისეთი თემებია. ნუ უბრალოდ იმ ყველაფერს ადამიანი ვერ დაინახავს. და ერთ რაღაცას მაინც თუ ვერ შეამჩნევ, ესე იგი იმას არ უნდა იმიდან ახო. ჯობია იყოს ის. რა თქმა უნდა, თან როგორ აკრიალებენ აი ხელმძღვანელმა საბჭომ ილოსა და იმჟელა შემოწოდველებთან მიდგომებზე, ანუ ჩვენზე. და თურმე ასე არ ყოფილა, როგორც იქ წერია, თქვა მუხლები ხომ მოყავთ მაგალითად. თლად ასე არ ყოფილა. სხვა რამე უგულისმია, თქვა იქ მათეს თუ იოანეს თუ ვისის. კი, ის ვინა უნდა ზღაურებს ეხლა, თუნდაც აიღა დღესაც ხო ეკცალება თუ ურთიერთობა გარიცხულებთან, მაგრამ
ბოლო-ბოლო შეგიძლია მიესალმო დარბაში რომ მოვა და დაპატიო. ხო, მისალმება შეუძლია, კი, დარბაში თუ მიხარ დაპატიება შეუძლია უკვე. ხო. გავადრო აუცილებლად კიდე ჩვენ საცხლებლებით მოესწრებით, გავადრო ურთიერთობას ექნებათ. ულებრივად უკვე. ხო, დაივინა უნაზღაურებს იმ ტკივილს წლების განმავლობაში რაც შეიძლება. არამინ, ხო, არამინ, არამინ, იმიტომ რომ მე ახლა ვიტყვი, რაც მომერიდება, მაგის რომ ისეთ ქვეყნებში მაგალითად შე რამოდენიმეჯერ გითქვია, მაგალითად მოგიყვანია თქვა, ნორვეგიაში იყო, შემდეგ კიდე რომელ ქვეყნებში იყო, სასამართლოები როა ბევრი რა უკვე. კი, კი, სასამართლოები ბევრგან აქვთ. ბევრი ენდურის უკვე იაპონიაშიცაა ეს პრობლემა, დიდ ბრიტანეთმა გააკეთა გამოძიება და ძალიან ძალიან საინტერესო ანგარიში გამოფინა საჯაროდ, რო წაიკითხო დაიშოკები ადამიანი, ეს რა ორგანიზაცია ყოფილიო გადა. შეიძლება გულიც გაგისკდეს ესეთი რაღაცეები. ეგა ქვეყნებში მე დავიღოთ ნიდერლანდები, უამრავი, უამრავი. ესპანეთში წააგეს სასამართლო კიდე ჰოსოცმე. მაგრამ ეს ყველაფერი დაფიქრულია ხა. ვებსაიტზე არ ვდებენ ჰოსოცმის ხელმძღვანელები. რიგით ჰოს მოწმის ეს დაფარულია. არის ვიცი, ისინი როდადებენ მაგას ახლა. გასამოდ, ეგ ეგ თუ დადეს ეგ ინფორმაცია, ხო, სულ გაიქცა ხალხი. მაგრამ მე რო ეგეთ ქვეყანაში ვცხოვრობდი, ხო? მითქვაც და ეხლაც ვიტყვი, არ მომერიდება, მე რო ეგეთ ქვეყანაში ვცხოვრობდი, სანამ ცოცხალი ვიქნებოდი, სარჩელს არ გამოვიტანდი, ხო, და ყოველთვის ვიქნებოდი მაგათი მომჩივანი. იმიტომ რომ დამიმახინჯეს ცხოვრებას. და ჩემსგან განსხვავებით ბევრს კიდე უარესად დაუმახინჯეს ცხოვრება. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რა. და ბოდიშის მოხდაც კი არ უნდათ. ვინ? ბოდიში კი არა, შეიძლება იქით ელოდებიან ბოდიში კიდე. სამწუხაროა კი, სამწუხაროა. ნუ, დავით, ძალიან დიდი გაბედულებაა შენი მხრიდან ამ ყველაფრის თქმა საჯაროდ, იმიტომ რომ შენ გაიარე ეს ტკივილი და არ გინდა ხმაც გაიაროს, ჩვენ საუბრები გქონდა ერთხელ ვარ შენახვედრი სულ, მაგრამ ვისაუბრეთ ამ თემებზე და ძალიან მიხარია რომ შენ სურვილი გქონდა ეს შენი გამოცდილება, აგერ ამბობ რომ ცხოვრებას უმახინჯებენ ადამიანებს შენ შემთხვევაში ასე იყო, ძალიან სამწუხაროა, მაგრამ აგერ ვარსებობთ ჩვენ დღითი დღე იზრდება იმ ადამიანთა თემი ასე ვთქვათ, რომლებიც რომლებმაც მიხვდნენ, რომ ეს ორგანიზაცია არა ხვთვის ორგანიზაცია, მათ ასე ჩათვალეს, ბევრმა დატოვა, ბევრმა ისეთნაირად წარმართა ცხოვრება, რომ გარიცხეს, შენ შემთხვევაში ასე იყო, და ვიზრდებით ეს რაოდენობა იმ ადამიანებისა, რომლებიც არა ვართ უკვე ამ ორგანიზაციის მართვის და კონტროლის ქვეშ და წნეხის ქვეშ, ხო, გამთავისუფდით და აი შენი მხრიდან ამ ნაბიჯის გადადგმა დასაფასებელია, მე მადლობა მინდა მოგიხადო, აგერ ერთ საათი უკვე გადაგაგდებოდეს. აი თუ რაიმე კიდე სათქმელი თქვი და დავასრულოთ ფოლა. ერთადერთი თუ რამის გულისთვის გადავწყვიტე ასე თქვა ამ ყველაფერზე საუბარი იყო ის, რომ ერთხელ მოვინდომე, შემდეგ გავჩერდი, მაგრამ რამოდენიმე გამოსვლა იმ ადამიანების რომ ნახე, რომ მოსვნენ ინტერვიუებს, მე ვთქვი, რომ მოდი, მეც ვისაუბრებ რა ხომ, მაგრამ ეგება ერთ ადამიანს მაინც, ასე ვთქვათ, დაეხმაროს ჩემი ერთი სიტყვა, ან რაიმე ისეთი გაიგოს, ან რაიმე ისეთ მაგალითი აიგოს და მიხვდეს, რომ იქ ყოფნა არის მისთვის ჯოჯოხეთი. ჯოჯოხეთს წინას არ გადის. უბრალოდ ის ვერ ხდება. ვიტყვი კიდევ იმას, რომ ის ადამიანები, რომლებიც მრავალი წელია არიან, ასე ვთქვათ, პენსიონერები, შეიძლება 70 და 80 წლის ადამიანები, იყვნენ იქ. და დარწმუნებული ვარ, რომ უკან შეიძლება ბევრი ხდებოდეს, მაგრამ უბრალოდ ვეღარ წამოვა იქიდან რა, იმიტომ რომ ისეთ ასაკში არიან, იყვნენ. მაგრამ დაანებონ ბავშვებს თავი რა, იმ ბავშვებს მომავალს ნუ წაართმევენ. ყველაზე მეტი ჩემთვის გენეული ეს არის. და იგერ ოჯახში, იმ ოჯახში მე მყავს მაგალითად ორი პატარა. ჩემი დედმამიშვილის შვილები. პატარა ბავშვები, რომლებიც იზრდებიან და დარწმუნებული ვარ 100%-ით. რაც მე გავიარე, იმ გზას გაივლია. რაც შემადამ გაიარა, ეს უფრო გარიცხული იყო. ამოდენიმე წელი და აქ ყოფნა თურქეთობა. იმას გაივლიან და დაუნგრევენ და დაუმახინჯებენ ცხოვრებას. და ასეთი ბავშვი დარწმუნებულია, ბევრი იქნება.
ძალიან ბევრი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა ეს არის და რა თქმა უნდა ასე ვთქვა შუაში შუალედში მყავს ის ადამიანები რომლებიც ახალგაზრდები არიან უფრო მანდილოსნები გოგოები რომლებიც უბრალოდ ართმევენ ყველაფერს მომავალს არა სწავლა არა განათლება უბრალოდ ნებისმიერ ადგილას შეიძლება იმუშაო შესაწირი შეიძლება მიდანო ჩააგდო ანუ განათლება არ იმიტომ რომ განათლებული ადამიანი რაში ჭირდება არ ჭირდება განათლებული ადამიანი ფული შეგვიწყვიტაო თავრობამო და ახლა აი მიდის ბრძოლა იმაზე რომ აი ფული გადაგვიხა გააგზავნულო ბიუჯეტიდან ძალიან დიდი თანხასხებულობიდან 30 წლის განმავლობაში და დღეს იეჰოვას მოწმეების უმრავლესობამ რო კითხო იცი რამდენი იეჰოვას მოწმე შემეხმიანა ზოგი პირადში ზოგი ისე კომენტარებშიც კი დაწერა ერთ-ერთმა ამასინად ისედაც ცხოვრებაში ხვდებიან იეჰოვას მოწმეები და რომ აქვს საუბარი ну სანამ ვეთყვი რომ დავტოვეს ორგანიზაცია რო ეუნები ნორვეგიის ამბავზე რას ფიქრობთ რა ნორვეგიის ამბავ აი რო შეგიწყვიტა რათა ჩვენ ფულს არ ვიღებთო ორგანიზაციაო კაცო წუთი სოფლისგან ბევრმა არც კი იცის არც კი მასაც კი არ უყურებენ ეს ორგანიზაცია რო თვითონვე ამბობს აღიარებს ну რას ვიზავთ ბევრმა არის ის და ბრმად არის მინდობილი და ბრმად არავის არ უნდა მინდო რელიგიაში და სარწმუნოებაში კი არ ვამბობ საერთო ცხოვრებაში ბრმად არავის არ უნდა მინდო ხომ ნორმალური ადამიანები ასე იქცევიან ნებისმიერ ადამიანს მოუსმენ ნებისმიერ ადამიანს დაუჯერებ მაგრამ გადავამოწმებ მიმჟელებ ვიფიქრებ რა პრობლემაა არა მიხა იფიქრე ასე ვიდებ დავით უღრმესი მადლობა უღრმესი მადლობა თუ არის რაიმე კიდე სათქმელი თუ გაქვს და შემდეგ დავამშვიდობოთ იმიტომ რომ მაყურებლებისთვის სათქმელი დანარჩენ ჩვენ მე ეს უსაუბრეთ უბრალოდ ვიტყვიერსო ძალიან გახსოვთ მისაგეთებ პირადად მე მადლობას გეტყვი კიდევ ერთხელ და იმ ადამიანებს ვისაც ხვალდაზე წამოსვლა უნდა წამოვა ამ ორგანიზაციიდან აგერ ხარ ადამიანი რომელიც დაიხმარები უნდა ეგულებოდეთ მათ ასე ვთქვათ შენი სახით გერჩიმდგომი იმ ინფორმაციით უნდაც შეიძლება ფიზიკურად გერჩი ვერ დავდგი მაგრამ იმ ინფორმაციით და იმ პასუხებით რაც შენ გაქვს დარწმუნებული ვარ ბევრს დახმარები ხარ კიდევ ბევრს დაეხმარები მე სიამოვნებით გავაკეთებდი ასე ვთქვათ გამოცდილება რომ მქონდეს დრო რომ მქონდეს იმას რასაც შენ აკეთებ სიამოვნებით გავაკეთებდი ოღონ მართლა რა უბრალოდ ფიზიკურად აი ისიც მიკურში როგორ ახერხებ ამ ყველაფერს რა იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო უნდა თან პარალელურად უნდა იშრო მოიქო ოჯახი არის სამსახური არის და ასე შემდეგ რა там ყველაფერს უნდა მოусმინო თან ინფორმაცია უნდა მიიღო შემდეგ ეს ყველაფერი გაანალიზო გადახარშო და ძნელია კი დიდი დრო და ძალისხმევა უნდა რა თქმა უნდა და როგორც შენ ახსენე მარტო ჩვენ არ ვართ ჩვენ საკმაოდ დიდი გუნდი ვართ და დღითი დღე იზრდება ასეთი ადამიანების რიცხვი კვირა არ გავარო 2-3 ახალი ადამიანი არ შემეხმიანოს ზოგი მონათული იეჰოვას მოწმეა ზოგი დაინტერესებულს რო ეძახიან რო სწავლოს ბიბლიას იეჰოვას მოწმეებთან დღე-დღეზე უნდა მოინათლოს ზოგიერთი მათგან რამდენიმე შეკითხვა და მისვა ინფორმაცია მომთხოვა დავეხმარე ზოგმა მათგან თქვა კიდევაც რომ შევწყვიტაო მათთან ბიბლიის შესწავლას ვაპირებდიო მონათლასაცო შევწყვიტაო ანუ იზრდება აი ეს ჩვენი ასე ვთქვათ გუნდი რომლებიც მზად ვართ დავეხმაროთ ადამიანებს რომლებსაც დახმარება სჭირდებათ ინფორმაციულად პირველ რიგში ასევე სამეგობრო თვალსაზრისით ეს წრე მეგობრული წრე არ არიან მარტო იეჰოვას მოწმეებო ვიცი უყურებ თქვენ ძალიან კარგ შვებით რომ ამხელა გაბედულება უნდა იმიტომ რომ სისტემატიურად ისმენთ კრებაზე რომ არ უნდა მოусმინოთ ვინც ორგანიზაციიდან მიდის მაგრამ ჩვენ უამრავი რამ გვაქვს სათქმელი უმიზეზოდ არ წამოსულოთ გიჟები არა ვართ ჩვენ ძალიან გააზრებული გადაწყვეტილება მივიღეთ ასე წამოვედით და მზად ვართ რომ აღმოგიჩინოთ დახმარება ინფორმაციულად სამეგობრო წრე გვაქვს ჩვენი აგერ შეხვდით კიდევაც შვენიერი იყო ერთმანეთი გავიცანით კიდე გვექნება ასეთი შეხვედრები, გვაქვს კავშირები, ურთიერთობები, საუბრობთ, მეგობრობთ და ნახავთ თქვენ თვითონვეც რომ თურმე
საგუშაგო კოშკის კორპორაციის გარეთაც კი არიან კარგი ადამიანები, რომლებიც არ არიან იეჰოვას მოწმე, თუნდაც მართლმადიდებლები, კათოლიკები, ის უბრალოდ რიგითი მოქალაქეები, ძალიან ბევრი კარგი ადამიანი არსებობს ამ ქვეყანაზე და კარგს იზავთ, რომ გაფართოვდეთ, გაიცნოთ ადამიანები და არ იყოთ ერთ ნაჭუში აი ამ ორგანიზაციის შეკეთილები. აქ ვართ და მზად ვართ, რომ დაგეხმაროთ. არ მოგერიდოთ, შეგიძლიათ ფეისბუქზე დამიკავშირდეთ ჩემი სახელით და გვარით გურამ ხიზანიშვილი. ყოველი ვიდეოს ქვეშ მითითებული მაქვს ჩემი ტელეფონი, შეგიძლიათ WhatsApp-ზეც მომწეროთ, email-იც მითითებული მაქვს მომწეროთ, როგორც აკეთებთ კიდეც ადამიანები და შეძლებს და გვარად დაგეხმარებით. ანალოგიურად დარწმუნებული ვარ. შეძლებს და გვარად, კი არა. მე ხა ჩორმაში შევიკრიფ, მაშინ თქვი და მეტყვი ასე ვთქვათ, კიდე მომავალში ვინც ატოვებს ამ ორგანიზაციას, რომ ჩვენზე უკეთესად ერთმანეთს ვერავინ გაუგებს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გამოცდილება ჩვენ ჩვენსთავზე მიღებული გვაქვს და ერთმანეთის ისე კარგად გვესმის, რომ არ შეიძლება ეხლა ამ თემებზე მე რომ ვიღაცა უცხო სხვას ველაპარაკო, არასდროს ძალიან ასრულო და შეიძლება ვერ გამიგოს და ვერ მომისმინოს ან ვერ შევიდეს ჩვენ მდგომარეობაში, მაგრამ ჩვენ ყველაზე კარგად გვესმის ერთმანეთს რა, ამიტომა უფრო საჭიროა მათთვისაც და ჩვენთვისაც, რა თქმა უნდა. პირველში მათთვის. ნამდვილად. დავით, უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ და რა ვიცი, ასეთი საუბრები საჭიროა, მიხარია რომ შენ ინიციატივა გამოავლინე თავიდანვე და სურვილი ქონდა შენი სათქმელი გეთქვა. რა ვიცი, დავემშვიდობოთ მაშინ ჩვენ მაყურებლებს. კარგი, გონა დავემშვიდობები, დავემშვიდობები. მაყურებლებს, მსმენელებს, დიდი მადლობა ყველაფრისთვის და წარმატებები. შენ, რა თქმა უნდა, ყველას მომავალში კიდე ვინ ჩვენთან ერთად ჩვენს გუნდში იქნება რა. გაიხარე, დიდი მადლობა დავით კიდევ ერთხელ, უღრმესი მადლობა. ახლა როგორც ყოველთვის, ძვირფასო მაყურებლებო, მთელი გული და სულით, კეთილი სურვილებით, დაგემშვიდობებით. ახლ მომავალ ძალიან საინტერესო ვიდეოს მომზადებ. გამოიწერეთ არქივის, ვისაც არ გამოგიწერიათ და გვიყურეთ, მიიღეთ ინფორმაცია, რათა მიიღოთ გააზრებული გადაწყვეტილება. დროებით გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, ნახვამდის.